Ახლა მე ვიქნები ცოტახნით ვახო გაფრინდაშვილი და გაგაცნობთ ზვია დიდბერიძეს საკალათბურთო მწვრთნელს, რომელმაც გადაწყვიტა საკუთარი მრავალწლიანი გამოცდილება ახალთაობას გაუზიაროს და ის მოზარდებს უფასო დავარჯიშებს. მწვრთნელმა ბავშვების ვარჯიში ღია ცისქვეშ ყველა წესის დაცვით კარანტინის პერიოდში დაიწყო და ახლა ყოველდღიურად აგრძელებს. დილიდან ვარჯიშს თამარ კობახიძე ესწრება და ის მოგვიყვება, როგორ გაჩნდა ბავშვების უფასოდ ვარჯიშის იდეა. დილა მშვიდობის. Dilamshidobisa, coronavirus, madam, soplio pandemiam, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ცხოვრების წესი თავიდან ბოლომდე შეცვალა კარანტინის რეჟიმმა. Საშუალება მოგცა გვეკეთებინა ის რაზე შეიძლება კორონავირუსამდე არც კი გვიფიქრია, ან კონკრეტული საქმისთვის დრო არ გრჩებოდა. Კარანტინის პერიოდი ნაყოფიერად გამოიყენა ზვია დიდბარიძემ, მწვრთნელმა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ საკუთარი 33 წლიანი ისტორია და გამოცდილება ახალთაობას გაუზიაროს, მოზარდებს სრულიად უსასყიდლოდ უფასო Sot cuirași ramden germe. A vargișeps, rogoți gogoneps, a sever biceps. Am vargișis idia, dam tavari mizani arom. Dacă et elis a vargișo dar bazebis mi uhedavat, mozar de bi armo dundnen. I vargișo dar ațim tavari, a visa țara cu sașoale baro. I vargișo dar bași iaron. Vargișis es forma gamo i henon dar ațim tavari, gaizi aro baton zviadis gamo stila. Dilam și tobise baton zviad, unda și agișa o tot ahas heli magram. Țelenc argi am bavia, da unda mă gucot rogodai. Ცხედა როგორ გადაწყვეტეთ რომ გევარჯიშათ ბავშვები სრულიად უფასოდ ხო სამწუხაროდ ესე ხშირად არ ხდება ხოლმე ჩვენთან ეხლა როგორც იცით რომ კოვიდმა თითქმის ჩაკეტა მთელი სპორტი და ჩვენ სპორტ დარბაში თუ არ შევდივართ ვერაფრით ვერ ვარჯიშობდით აკრძალული ქონდა და ეხლა დღესაც კი აკრძალული ამიტომ გამოსავალი როცა კი გამოშთა ოდნავ საშუალება რომ შემეძლო ამ ბავშვების ვარჯიში მაშინათვე დავიწყეთ კვირაში სამჯერ ვარჯიშების ჩატარება და ნახოთ, იმიტომ სხვა გზა არ არის. ბავში ჩავკეტოთ სამი თვე სახში, ეს კატასტროფად მიმეჩნია. ბავში უნდა იყოს ჯანსაღი და ჯანმრთელი და ამიტომ სხვა გზა ვერ უნდა. ეს 33 წლიან ისტორიაზე და გზაზე ვისაუბრე. საინტერესოა ბარჯიშის დროს რას უზიარებთ მოზარდებს, რა არის თქვენგან თავარი რჩევები, რასაც იღებენ ისინი? Ჯერ ჩემ გამოცდილებას ვასწავლი მას რაც მე ვიცი, მაგრამ კატეგორიული მოთხოვნა მაქვს განათლებასთან მიმართებაში. ჩემ მოსწავლეებთან ეგ განსაკუთრებით, იმიტომ რომ თუ ინტელექტი არ იქნება განათლებული არ იქნება, ვერ ითამაშებს კალათბურთს. კალათბურთი არის ინტელექტუალური სპორტი, მოიხსენება. აუცილებელი პირობა ეს ჩემთან. Რომ ნებისმიერ ყველასაგანში უნდა კონდეს კარგი შეფასება, თუ მაქსიმალური ვერა, საკმაოდ მაღალი მაინც. განსაკუთრებით ნუ მათემატიკაზე ვაქცეთ აქცენტირება გვაქვს. მე ინტერვიუ ამოვიკითხე. მათემატიკაზე, იმიტომ რომ ლოგიკასა მათემატიკა და კალათბურთი. მათემატიკა ძალიან და სპორტია. სწრაფი აზროვნება გჭირდება ძალიან და მონახაზებით თითქმის მათემატიკური ფიგურებით დგება. სამკუთხედი, ოთხკუთხედი ეს და ბავშვისთვისაც ადვილი აღსაქმელი. ნებისმიერ შეუძლია თქვენთან მოვიდეს და აი ამ ესე ვთქვათ მოდით ხო შეთავაზებით ისარგებოს, იმიტომ რომ სპორტი მნიშვნელოვანია. ვიცი, ყველას ვავარჯიშებ, არ არის პრობლემა. თავარია რომ დავეტიოთ მოედანზე. ხო, თავარი მომენტი ეს არის. ისე ახალგაზრდების აქტიურობა არის რაც ის პერიოდი. ეხლა თბილისში არის ეს ჩემი მოსწავლეების და ეს ყველა თითქმის შემეხმიანა და ცდილობენ რომ მოვიდნენ. კი ბატონო, რამდენი ხანი გრძელდება ეს ვარჯიშის პროცესი? 2 საათი, 3 საათი თუ? საათნახევარი. საათნახევარი დილით ვიწყებთ 8 საათზე სპეციალურად რომ ზემა შეაწუხოს ბავშვები და საათნახევარი კვირაში სამჯერ შეუძლიათ მოგზავნენ ივარჯიშონ. დროები დაგემშვიდობებით, მოსწავლეებსაც უნდა გავესაუბროთ ბავშვებო, ჩვენთან რომ მოხვიდეთ ცოტახნით, იმიტომ რომ თქვენი აზრიც მნიშვნელოვანია. გოგონებსაც ვხედავ ჩვენთან ერთად, თქვენ კარანტინის პერიოდში დაინტერესდით კალათბურთით თუ აქამდეც გაინტერესებდათ? არა, მანამდე ნაკრებისთან კი ვარჯიშობდით. ყოველდღე დატვირთული ვარჯიშებით და მაქსიმალურად ვაკეთებდით ყველაფერში შედეგიანი ყოველთვის ვეთამაშე. საბედნიეროდ თითქმის ყველა სპორტის მემართულებაში გამოირჩევა გოგონების აქტიურობა ამბოლო დროს, თუმცა საშუალება რო ქონოდათ ფრენბურთს აირჩევდით თუ კალათბურთს, აი შანსი რო ქონოდათ რომ მწვრთნელი ორივე მემართულებით ყოფილიყო? კალათბურთს უფრო. კალათბურთს. კი ბატონო, აქ არიან ასევე ბიჭები, მოზარდები. ბავშვებო, ისეთი პერიოდი იყო, რომ სკოლაში არ დადიოდით, ალბათ მეგობრებთანაც ვერ მიდიოდით, ხო? კარანტინის გამო. რას აკეთებდით ამ პერიოდში? ჩადიოდით ეზოში? დიახ, ამ პერიოდში ინტენსიურად ვარჯიშობდით, იმიტომ რომ არ უნდა ფორმიდან ამოვარნილიყავი, რა თქმა უნდა, ახლა ისევე ისე ხდებოდა, რომ ვარჯიშობდი როგორც მაგალითად დარბაზში ვარჯიშობდი ფრენთან ერთად, მაგრამ ინდივიდუალურ ვარჯიშებას მაინც თავის შედეგი გამოიღო და ფორმიდანაც ესე კატასტროფულად
dar am avut nevoie. Ai răcnat vă dat cuvânt gărsiema. Xomar daiți co, mă divit cu mai întâi. Și dar ebi tu săc morobis perioadă imi tara. Xoala peri da câte ili. Xoversat vermi diodi dar băși vermi diodi scala și găcu tilab sover vestre bădit. Ai răp perioadă. Xot cuvânt tui săxal gazrde bist tui ses. Zogadat an italian sudi pact i-a istram xoala peri da câte xoversat vermi diodi. Act i-a bătit cu mișc ar copila. Magram mîn da gunish nu istram tu ginda vardici ne bismir. Nu știu ce erdie, ce e vorba, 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 ce მე ორშევრა თქმა უნდა ბავშვებს რომ სპორტით დაკავდნენ არა მხოლოდ იმიტომ რომ რაღაც ფიზიკურად კარგად გამოიყურებოდნენ ან რამე მაგდაგვარი არამედ იმიტომაც რომ ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ჯანმრთელობისთვისა ძალიან კარგი და ეს ყველა ბავშვს დაეხმარება. კი ბატონო და ბოლოს ამ პატარასაც უნდა ვკითხო შენ რას ელოდები ამ ვარჯიშით რა გინდა რომ მიაღწიო? მე მინდა მივაღწიო რომ დიდი რომ გავიზრდები მინდა რომ ცნობილი და კარგი კალათბურთელი გამოვიდე და ყველა ჩემნაირ ბავშვს უსურვებ from jam teli da zlieri gaizardot zarmatebs gisrot bashebo bolosken batons viad unda kitkhot rogor unda mogagnon monzardebma rogor unda movidnen tkuentan da amit uko unda davas nu es moedani ghia es zalyan kargi ghia moedan supta sakalatburto mdebareobs me4 b mikrorayonis mukhianis me4 b mikrorayonshi radio khaknis pirdapir upro qvelaze kargi orientirad es ikneba da mobzandis qvela arari aravitari problema amatebs gisurot am kark sakmeshi me shevaxsedeb maqurebas ro batoni zviadi sruliad upasod usasqitot avarjishebs bavshebs da sakutar 33 tsliyan istorias da gamotsdilebas uziarebs ase ro vints da interesdebit kaladburti chegizliat mobzandet mukhianshi madloba tamar da didi madloba zviad didberdzes romelis martla zalyan kark sakmes aketebs